მოგესალმებით, მე ვარ დიმიტრი გონგლაძე, გავანაგზავნოთ ჩვენი ვიდეო კურსი. ამჯერად განვიხილოთ სატრანსპორტო მოდელი. გავეცნოთ ამოცანის პირობას. გვაქვს ორი ADABE ქარხანა, აგრეთვე სამი საწყობი, სადაც ინახება წარმოებული პროდუქცია. პირველად ცხრილში ნაჩვენებია თუ მაქსიმალური რამდენი პროდუქციის წარმოება შეუძლია ADABE ქარხანაზე. წარმოებული პროდუქცია ინახება საწყობებში. მეორე ცხრილში ნაჩვენებია თუ რამდენი სტატევა შეუძლია თითოეულ საწყობს, რა თქმა უნდა, მაქსიმალური რაოდენობა ნაჩვენებია 150, 200 და 350. შემდეგ ცხრილში არის ნაჩვენები თუ რა უჯდება თითოეულ ქარხანას სხვადასხვა საწყობებიდან გატანა პროდუქციის ბაზარზე. ანუ რა აღირს პროდუქციის თვითღერებულება. და კიდევ ერთი ცხრილი გვაქვს, აქ არის ნაჩვენები ერთეულოვანი ფასი პროდუქციის საწყობების მიხედვით. ამოცანის კითხვა მდგომარეობს თუ რამდენი და რომელი პროდუქცია უნდა გამოუშვას ქარხანამ მაქსიმალური მოგების მისაღწევად. რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ზემოთხსენებული შეზღუდვებიც. დავიწყოთ მოდელის აგება Excel-ში, სათაურად ვაწერთ, რა თქმა უნდა, სატრანსპორტო მოდელს. პირველ რიგში ვაგებთ მიწოდების ცხრილს. საწყობი 1, საწყობი 2, საწყობი 3. შეზღუდვები რო გავითვალისწინოთ, აუცილებელია ჯამი და სულ დავწეროთ და გვჭირდება ასევე ქარხნის შეზღუდვები. ქვემოთ გრაფაში წერთ ქარხანა A და ქარხანა B. ასევე აქაც ანალოგიურად სულ, როგორც ამ შემთხვევაში ქარხნის ჯამი უნდა გავითვალისწინოთ შეზღუდვების სახით და საწყობის შეზღუდვები. გავასწოროთ ველები. ქვემოთ გვჭირდება ერთეულოვანი ფასი. და ასევე შემოსავალიც. ავაგოთ მეორე ცხრილი გადაზიდვების. ანალოგიურად დრო რო არ დავკარგოთ, დავაკოპიროთ. ბოლოს კი გვინდა სრული დანახარჯი. საპოვნელია მოგება, მაქსიმალური მოგება. დავიწყოთ მონაცემების შეყვანა. ცხრილებში მოცემულ 6 გრაფაში ვწერთ ნებისმიერ ცვლადებს, რათა საბოლოო ჯამში სოლვერმა უნდა გამოიანგარიშოს აქ სწორი შედეგი თუ რომელმა ქარხანამ რომელ საწყობში რამდენი პროდუქტი შეინახოს, მაგრამ ნებისმიერი ცვლადის შეტანის შემთხვევაში პროგრამას უფრო გაუადვილდება აქ მოცემული პროდუქციის განსაზღვრა. მოდით თუნდაც ერთები ჩავწეროთ. შემდეგ სულ არის ჯამი, ქარხნების ჯამი, ამ შემთხვევაში უდრის 3. გავხსნათ, მოვნიშნოთ 3 უჯრა, ანალოგიურად ორჯერ დავაკრიკოთ და ქვემოთაც იგივე გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში ქვემოთ საზღვრავთ საწყობების ჯამს. მოვნიშნოთ enter.
ეს ჯერჯერობით არარეალური რიცხვებია, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი სწორად გამართოში solver-ი დაგვეხმარება. საწყობის შეზღუდვა. შეზღუდვები მოდი გავაკეთოთ პარალა. მეტი ან ტოლი უნდა იყოს აუცილებლად მოცემულ რიცხვებზე. აი ზუსტად განვიხილოთ ეს რა შემთხვევა. ზუსტად ეს ცხრილი საწყობის მაქსიმალური ტევატობა. ანუ მთლიანი საწყობების ჯამი სულ ნაკლები უნდა იყოს 150-ზე პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში 200-ზე და მესამე შემთხვევაში 350-ზე. ანალოგიურად ვაკეთებთ აქეთაც. ნიშნოთ. ოღონდ სამ შემთხვევაში განვიხილოთ აი პირველ ცხრილს, როდესაც ქარხნის წარმოება მეტი არ უნდა იყოს 100-ზე და 200-ზე. პირველ შემთხვევაში 100, შემთხვევაში 200. გასაგება. ერთეულოვანი ფასი. ერთეულოვანი ფასი აქვს მოცემული 12, 14 და 15. შევყვანოთ ეს მონაცემები 12, 14, 15. შემოსავალი. რას უდრის შემოსავალი? შემოსავალი უდრის მთლიან წარმოებას გამრავლებული ერთეულოვან ფასზე. ანუ რაც მთლიანად პროდუქტი არსებობს, გამოუშვებს ქარხანა, ის გავამრავლოთ ერთეულოვან ფასზე. დავწეროთ უდრის 9 გამრავლებული 12. ანალოგიურად გააკეთებს Excel ამ შემთხვევასაც. შემდეგ ცხრილში შეგვყავს მონაცემები. აი ეს მონაცემები 8, 7, 10, 9, 12, 11. ანუ გადაზიდვების ხარჯები თვითღირებულება. 8, 10, 12, 7, 11. სრული დანახარჯი. სრული დანახარჯი არის წარმოებული ქარხნებისგან წარმოებული პროდუქცია გავამრავლოთ დანახარჯებზე. აქ ხომ ერთეულოვანი ფასებია. ანუ ეს ჩავწეროთ მოდი ფორმულით sum product. sum product მომნიშნოთ 2 და ციმეს წერთ და აქაც 2. ანუ ეს მუშაობს როგორ E7 ამრავლებს E20-ზე და უმატებს E8 გამრავლებული E21-ზე. ენტერი. ანალოგიურად გავაკეთოთ ამ შემთხვევაშიც და დაგვჭირა რა გავიგოთ მოგება. ანუ სუფთა მოგება იქნება შემოსავალს გამოკლებული დანახარჯები. შემოსავალი შემთხვევაში უდრის უჩრას გამოკლებული E22 და ეს განვიხილოთ სამივე შემთხვევაში, სამივე საწყობის შემთხვევაში და მოდი აქ დავწეროთ სრული ჯამი. ანუ ეს იქნება რას უდრის სრული მოგება. 3 მომნიშნოთ სამივე და ენტერი. მოვჭით მონაცემების შეყვანას მოდელში, მაგრამ ჯერჯერობით რეალურ რიცხვებს ვერ ვხედავთ. უბრალოდ ეს ყველაფერი იმის ბრალია, რომ ჩვენ შევყვანეთ უბრალოდ ცვლადები, ანუ შემთხვევით შერჩეული ცვლადები. რა დაგვეხმარება ამის მოდელის სწორად აგებაში და პროგრამა solver-ი. solver-ი არის პროგრამა, რომელიც დგება Excel-ში. ჩემ წინა ვიდეოში არის ახსნილი solver-ის დაყენების წესი, ვისაც არ გაქვთ solver-ი დაყენებული Excel-ში, შეგიძლიათ უყუროთ
ხსნარების შერჩევის მოდელი სათაური ესე ქვია და იქ დეტალურად ნახავთ როგორ ყენდება solver-ი Excel-ში. ახლა კი გავნაგზოთ, მოდი დავიწყოთ დაყენება, გამოყენება solver-ის. შევდივართ date solver და დავიწყოთ. პირველ რიგში თავარ უჯრაში ვნიშნავთ ჯამს, ანუ მოგებას. უთითებთ მაქსიმუმიზაციას, რომ ვიდა მაქსიმალური მოგება. change color-ში ნიშნავთ ამ 6 ცვლადს, რომელიც solver-მა უნდა გამოიანგარიშოს. და ვაკეთებთ edit-ით დაშვებებს. პირველი დაშვება ნიშნავთ ეს ამათი ჯამი. ნაკლებიან ტოლი უნდა იყოს 100 და 200 edit და ანალოგიურად კიდევ ამათი ჯამი. ნაკლებიან ტოლი უნდა იყოს აი ამაც. Okay. ორი დაშვება გავაკეთეთ და დაგვჭირა რა? დაგვჭირა option. აქ მოვნიშნოთ, რომ ეს არის წრევი ფუნქცია, ასევე ორყოფითი მნიშვნელობები რომ არ გვჭირდება და მოახდინოს ავტომატური მასშტაბირება. მივცეთ OK, solver და აი ხედავთ solver-მა თავისით გამოთვალა და დაადგინა, რომ პირველმა ქარხანამ პირველ საწყობში უნდა შეინახოს 100 პროდუქცია, მეორე ქარხანამ პირველ საწყობში 50 დანარჩენი 150 მეორე საწყობში. ხალიანობაში მივიღეთ მაქსიმალური მოგება 1400. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ეს იყო სატრანსპორტო მოდელი მაქსიმალიზაციის ამოცანა. კარგად, სანდებოდ.